Через один стол. Залега. Намахали, да, ру? Каргатура. Πάμε που λόγω πάμε, όσοι λες όγκον καρδό πάμε. Ζάλε μη χάρια, δγες, τκουένι νάχουα, και μου τζουρπάσεγω, και μου σαγουαρελό τάνα με μαμούλενο. Τκουέν, με βάουσο πιδάρ ζέι μου πτή, έλειο πις δγέσα σαόλ, σημείτορο, με ο αρπάχτη ουράτ κουένι μεζομπέλι, აი აქვე გომარეთიდან აქედან სულ ახლოს არის გომარეთიდან იცით რომ ჩვენ სოფელთან იმართებოდა ხოლმე ესეთი ელიობის დღესასწაული მე მჯერა რომ ჩვენ შევქნით ახალ საზოგადოებას ახალ სიყვარულს დავაწესებთ ყოველგვარი ბარიერების გარეშე ბავშვობიდანვე ვიცი თუ ჩვენმა ბერძნებმა როგორ ააშენეს ეს მხარე ისინი ხო შესანიშნავი ქვის მკვლელები შესანიშნავი მშენებლები იყვნენ ჩემო მეგობრებო, როცა ვხედავთ ჩვენ ბერძნულ სოფლებში დანგრეულ სახლებს, თითქოს გულში თითოეული პატარა ელემენტარული ძარღვი ჩამწყდა. ისე ვარ, პატრონობა უნდა ამხარეს და ძალიან გთხოვთ, რომ ჩვენ ყველანი ერთად ჩავერთოთ, გავერთიანდეთ, იმიტომ რომ ეს არის ძალიან ბედნიერი მიწა და ამ მიწაზე ჩვენ უფლება არ აქვს, რომ ბედნიერები არ ვიყოთ. ელიობას გილოცავთ. ეს ძალიან ნიშანდობლივი მომენტი არის 25 წლიანი განშორების შემდეგ 250 ბერძენი ჩამოვიდა თავისი მშობლიური კუთხის სანახავად მაგრამ ეს ჩამოსვლა არ არის მარტო იმისთვის რომ მოინახულო ნახაურობა მათი მიზნები არის უფრო მარტო უფრო შორსწასული მათი სურვილი არის აქტიური მონაწილეობა მიიღონ არა მარტო ამ სოფლის არამედ ამ რეგიონის განვითარებაში მოიზიდონ ინვესტიცია განახორციელონ კულტურული ღონისძიებები არ დაივიწყონ და არ დაკარგონ ის კავშირები რაც ამიცა წყალთან მათ გააჩნიათ და ეს გადასცენ მათ დაავამოულობას. ჩამოვედი საქართველოსში ნახე ჩემი ძველი უბანი სადაც დარბოდი პატარა ბიჭი და ეს ყველაფერი რაც იმ ემოციები რომ მომდის და ზოგიერთი ხალხი თირის ჩვენი სოფლები არის. ხო ცხოვრება არის აქ სოფელში ზოგიერთი ბერძნები ცხოვრობენ აქა. მოგეხსენებათ რომ ღონისძიება რომელიც დღეს ირაგაში ჩატარდა ეს არის მართლა კიდევ ერთ-ერთი ეტაპი აი ამ მეგობრობის გაძლიერებისა თვითონ პონტოელი ბერძნების შემოსვლა და დაფუძნება საქართველოში რა თქმა უნდა იყო ძალიან ჰუმანური აქტი მაგრამ მათ შეიტანეს უდიდესი წვლილი თვითონ ქვემო ქართლისა და ჩვენი ქვეყნის განვითარებაში მოგეხსენებათ რომ ისინი იყვნენ ძალიან კარგი ხელოსნები და თითქმის ქვემო ქართლში აშენებული სახლები ესეთი მყარი სწორედ მათი ნაშენებია მათ ძალიან ბევრი კულტურული მომენტები შემოიტანეს ჩვენ ყოფაში და ამასთანავე ეს ადამიანები იყვნენ სწორედ ის მართმადიდებლები რომლებიც უვლიდნენ ეკლესიებს აშენებდნენ ახალს და დღევანდელი შეხვედრა ეს არის გამოძახილი იმისა რომ ჩვენი მეგობრობა მრავალსაუკუნოვანია და ეს ურთიერთობები ყოველთვის იყო მართული პროგრესზე. მათ თვალებში დღევანდელი აი ჩვენი სტუმრების თვალებში ჩანდა საოცარი სევდა და ამასთანავე სევდა ნარევი სიხარულიც იყო იმიტომ რომ ისინი დაბრუნდნენ მიწაზე სადაც დაიბადნენ სადაც გაატარეს ბავშვობა და მზად არიან ისინი რომ კიდევ დღესაც მიიღონ უდიდესი მონაწილეობა აი ამ ჩვენი ქვეყნის განვითარებაში ჩვენი ხალხის განვითარებაში და ჩვენი მეგობრობის გაღრმავებაში
მინდა გითხრათ რომ ამისთვის დიასპორის სამინისტრო ბატონ გელა დუმბაძეს და მის გუნდს დიდი მადლობა იმისთვის რომ აი ესე თამამი ღონისძიება ჩაატარა და მან შეიტანა კიდევ ჩვენი აი მეგობრობის გაძლიერებაში უდიდესი წვლილი.